ჭაბუკიანზე ადვილიცაა ლაპარაკი და ძალიან ძნელიც. გააჩნია რა ასპექტით, რა კუთხით დაელაპარაკებ. ის რაც მაყურებელმა იცის, ეს ალბათ საინტერესო არ იქნება. ეგ არის ფორმალური ის ბიოგრაფიული სტატისტიკა. დაიბადა, დედა იყო მკერავი, მამა იყო დურგალი, აკეთებდნენ ნაძვის ხის სათამაშოებს, გააგზავნა მამიკომ თავისი შვილი პერინის სასწავლებელში, სადაც სტუდია ჰქონდა და იქ მოხვდა გაცნობა ეს 9 წლის ბიჭი და მოეწონა ეს საბალეტო სამყარო. ნუ მე ახლა ისე ვყვები, როგორც ბავშვებს რო უყვებიან ისე და მოეწონა, რასაკვირველია, პერინისაც და ჭაბუკიანსაც იქ ყოფნა და გახდა 17 წლის და თვითონ პერინიმ შესთავაზა და უთხრა, რომ ეხა შენი დრო არის სანქტ-პეტერბურგში წახვიდეო. ნუ მაშინ ლენინგრადი ერქვა მგონი. ხო და წავიდა ლენინგრადში და იქიდან იწყება მისი ნამდვილი საბალეტო კარიერა.